დილამშტობის მოგესალმებით კიდევ ერთხელ და უბრუნდით 5 წუთიანი შესონების შემდგომ და შეახსენებთ ჩვენი სტუდიის ტელეფონის ნომერს 298-805 და ასევე Skype-ის სამართი ობიექტივი 2 ლათინური ასოებით გაცემის ცნობისას შეგძლიათ დაგკავშირდეთ და გამოთქვათ თქვენთვის სასროლი მოსაზრება. გაცემის ამ ნაწილში კი სტუდიაში სტუმრად მოვიწვიეთ მუსიკოსი თემურ ყვითელაშვილი, ვირტუოზი მუსიკოსი, რა თქმა უნდა, მოგესალმებით. საპატიო მოქალაქე, მომღერალი, მეგობრები არის თქვენი რეგალიები. დიდი მადლობა თან თემურ გადაცემაში მონაწილეობისთვის და შემთხვევითი ნამდვილად არის ჩვენი 9 აპრილს შეხვედრა და მინდა ვისაუბროთ იმ კლიპზე, რომლის ავტორიც თქვენ ხართ და რომლის პრეზენტაციას ვთქვა 2014 წელს მოხდა, თუმცა დაიწერა 1999 წელს. ხოდით მოგვიყევით ბატონო თემურ. დიდი ისტორია აქვს. სიამოვნებით, მე მოგესალმებით პირველში ურმისი მადლობა სტუდიაში მოწვევისთვის და საერთოდ ჩემი დამოკიდებულება თქვენი ტელეკომუნის მიმართ განსაკუთრებული უდის პატვის გცემთ ყველა თქვენს თანამშრომელს. რაც შეეხება დღევანდელ დღეს, ალბათ ახალ საფრანგეთს არ ვიტყვის, რომ გავიდა 30 წელი იმ ტრაგედიიდან, ალბათ ეს ჩვენს მეხსიერებაში ჩაიბეჭდა ალბათ სამუდამოდ, როგორც დიდი ტკივილი, დიდი ტრაგედია, მაგრამ ასევე როგორც დიდი გამარჯვება და საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენა და ალბათ ვთვლი, რომ არა მარტო ცხრაფეს, არამედ ყოველთვის უნდა გვახსოვდეს ეს ადამიანები, რომლებიც თავის სიცოცხლის ფასად გაიღეს, ასე ვთქვათ, ყველაფერი იმისთვის, რომ ეს დღე დამდგარიყო და აი ეს ლიდერები ვინც იყვნენ მაშინერულ მოძრაობაში, ეს ადამიანები, რა თქმა უნდა, რომელიც სულაც ხანერი აზროვნება იყო სახელმწიფოებრივი, რომელიც ხანერად ფიქრობდნენ და უდეს პატივის სიმსახურებს, რა თქმა უნდა, ეს ყველა ადამიანი, ცოცხალი ვინც არის, ვინც აღარ არის და ვინც არის კიდევ, ალბათ ამაზეც ვიტყვი, იმიტომ რომ რაც შეეხება ცხრაფთან დაკავშირებით, უნდა გითხრათ ის, რომ საერთოდ ჩემი ცხოვრების სტილიდან გამომდინარე, ჩემს ცხრავე ალბომში ყოველთვის მიძღვნას ყოველთვის ეს დიდი ადგილი ჰქონდა დათმობილი ყველა ალბომში აბსოლუტურად. და რაც შეეხება ცხრაფს, ალბათ მაშინ ეს ტრაგედია, როდესაც მოხდა, ყველამ გამოხატა თავის დამოკიდებულება ამ ტრაგედიის მიმართ. და მახსოვს, როდესაც ბატონ ავთარ ტატიშვილმა, შესანიშნავმა კომპოზიტორმა, ძალიან მრავალხმა კომპოზიტორმა, და მიუძღვნა სპეციალურად სიმღერა, რომელსაც ასევე დაერქვა ცხრაფს მიეძღვნა და დაერქვა სიმღერას ქვარვი დეუფალო, რომელიც ლექსი ეკუთვნის შესანიშნავი ლექსი ქალბატონ ირმა გურიელს. და შემდეგ მე მაშინ ვიყავი მიწვეული როგორც გიტარისტი, როგორც მუსიკოსი, იმიტომ რომ რა თქმა უნდა ამ სიმღერაში სერიოზული დატვირთვა ჰქონდა გიტარისტენით, მე რა თქმა უნდა ზამბერი ეს ჩავდი, ასე თქვა, ამ სიმღერაში და ჩვენ და სამწუხაროდ და გასაკვირად ეს შესანიშნავი სიმღერა, რომელიც გაჟღერდა ამ პერიოდში, თითქოს 25 წელი თაროზე იყო შემოდებული. ეს არა არც ისე იშვიათად ხდება სხვა შორის ასეთი სამართლობა, იმიტომ რომ ვიცით, რომ როგორ ყველაფერი შერჩევით ხშირ შემთხვევაში ხდება ყველაფერი არა მარტო ხელოვნებაში და არამედ სხვა სფეროებში და ეს არ იყო გამონაკლისი. და როდესაც 2013 წელს მე წერდი ალბომს, ახალ ალბომს, რომელსაც უძღვნიდი ჩვენს განუმეგობრ ქალაქ თბილისს, მე ეს სიმღერა ძალიან მომწონდა ყოველთვის და მე ბატონო თავს ვთხოვე და ვკითხე, რომ ძალიან მიდოდა აღდგენა ამ სიმღერას, რა თქმა უნდა, ჩემი შესრულებით, როგორც ამ შემთხვევაში როგორც გიტარისტ იმპროვიზატორი და ასევე როგორც ვოკალისტის. და აქ, რა თქმა უნდა, აი აქ უკვე დაიწყო აბსოლუტურად სხვა დამოკიდებულება ამ სიმღერის მიმართ და უნდა გითხრათ ის, რომ აქ ესე იგი გაკეთდა ახალი არანჟირება, აი ბატონი ლაშა ივანიაშვილი, ბატონი თათაშვილი და მე სამ ადამიანმა გავაკეთა არანჟირება. შემდეგ შემოქმედებითი ჯგუფი, შესანიშნავი უნდა თქვა, ბატონი გოგა ჭყონია, შესანიშნავი რეჟისორი, ასევე მას ეხმარებოდა ბატონი ბადრი აბრამსი, დიმიტრი ხანდამაშვილი იყო ოპერატორი და ამ ყველაფრის კოორდინატორი იყო ბატონი ზურაბ დვალი. რა თქმა უნდა, უღრმესი მადლობა უნდა უთხრათ ბატონ გოგა ხაინდრავას, რომელმაც გადაიღო ეს კადრები და დაუტოვა შთამომავლობას, რომელმაც მოგცა ეს ფირი და მოგცა ნება, რომ გამოგვეყენებინა კლიპში ეს ისტორიული კადრებიც. და გადაღება მიმდინარეობდა სამ სტუდიაში, ეს დამონტაჟდა საპატრიარქო სტუდიაში ბატონ ბერა მამულაშვილის მიერ. მაგრამ ყველაზე მთავარი არის, რომ უწმინდეს და უნეტარეს, საერთოდ უნდა თქვა, ჩემი შემოქმედება ძალიან უყვარს და მე მას მიმართე თხოვნით და ვკითხე, რომ ვაპირებდი ამ კლიპის გადაღებას. და იდეა საერთოდ წამოვიდა ბატონო? იდეა წამოვიდა, იდეა მე მიმინდოდა, რომ ამის ეკრანიზაცია მომხდარიყო და მით უმეტეს ჩემს ალბომში უნდა შემეტანა ეს სიმღერა, ჩემი ბური ვერსია და რა თქმა უნდა, მითხრა რომ ქონოდა ვიდეო ვერსია, იმიტომ რომ ისეთი თემა იყო და მიდენად ჩემს ახლობელი, მოდი ვთქვა, იმიტომ რომ მე კიდევ ერთხელ ხას უსა, რომ ყველა ალბომში მიზღვნას და წასულ ხალხს და გმირებს და ასეთ ადამიანებს ყოველთვის პატვის მივაგებდი, ყოველთვის ეს ნორმალური მომენტია. და რა თქმა უნდა, უწევდეს ამ ნეტარესმა ეს ყველაფერი მოისმინა, ნახა და მისი ლოცვა-კურთხევით და მისი სურვილით შეიქმნა კლიპი, რომელიც დაგისახელეთ მე ადამიანები და 2014 წელს, როცა 25 წელი შესრულდა ამ ტრაგედიიდან,
მაშინ იყო, მაშინ და ახლაც არის უწმინდეს და უნიტარესის საერთაშორისო საქველმოქმედო ფონდი, მისი ხელმძღვანელი ბატონ ლაშაჟვანია, რომელსაც ძალიან დიდი ყურადღება მოგაქცია მაშინ და დაგვითმოს უწმინდეს და უნიტარესის განკარგულებით დაგვითმოს შენობა რუსთავზე. ჩატარდა ეს ღონისძიება და უნდა გითხრათ, რომ მას ძალიან ბევრი მონსტრი ამ ფაქტისა და ეროვნულ მოძრაობის ლიდერების გვესწრებენ და გამოდიოდნენ სიტყვით, რა თქმა უნდა, მეც გამოვიდი სიტყვით, ყველამ ვისაუბრეთ, ჩვენი აზრი გამოვხატეთ და შემდეგ ამ ღონისძიების დამთავრებისთანავე ყველა გავემართეთ 9 აპრილის მემორიალთან. ეს ხო ძალიან ძალიან ამაზად და ძალიან კარგად გაკეთებული ღონისძიება, რომელსაც უმეტესად მადმოვნო უთხრა უწმინდეს და უნიტარესს და ასევე ეს ყველაფერი ვერ განხორციელდებოდა, რომ არა ბატონი დავით ტატულაშვილი და ტატულაშვილის ღვინის სახლი, რომელიც დაასპონსორა და ასე თქვა დააფინანსა ამ კლიპის გადაღება და ვთვლი, რომ ძალიან კარგი გამოვიდა და მიხარია, რომ ეს განვახორციელე და დარჩება შთამომავლობას და ვთვლი, რომ ეს სიმღერა ერთ-ერთი საუკეთესო ნიმუშია, რომელიც ასე თქვა გამოხატავს აი იმ დამოკიდებულებას იმ გმირების მიმართ, იმ ადამიანის მიმართ, რომელსაც თავი შეესწირეს ჩვენ ქვეყნის დამოუკიდებლობას და კიდევ ერთხელ ხაზს უსვამ, რომ ამ ფაქტ ამ დღეს საერთოდ ორი ასეთი რამ არის. ერთი არის დიდი ტრაგედია, როდესაც დაიღუპა ამდენი უდანაშაულო ადამიანი და არის მეორე კიდევ დიდი გამარჯვება, რაც ქვია საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენა, ერის გაერთიანება, ერის გამოღვიძება და ვთვლი, რომ ეს ძალიან ძალიან იმ ადამიანების დამსახურებაა, რომელთა ამიტომ ჩვენ ყოველთვის ქედის მოხრით ყოველთვის უნდა გავიხსენოთ და გავიხსენებთ ყოველთვის გვახსოვს კიდეც ეს ადამიანი. აუცილებლად. მოდი დაიხოთ ნახოთ ნამდვილად კლიპი და შემდგომ დავბრუნდებით და გავგზავნოთ საინტერესო საუბარი. კი ბატონო, სამ ჩემს მამუსრებლიანს გვაკმარე დარდი და ძუხილი უფალო წამებულ სულებსაც გავედრე იქნება არიან და მერტო საკულა შეიქნა დაჭრილი იხილა საზარის სურათი ქაშვეთა გაქვადა თვითეთრი გიორგი უძლური გაგვიხდა სუნათი გაბო უმანკო სიმღერა ის ვიმაცრემლები ხდის მშობლის ანთია სათლებად სისხლიან ღამეში სულები იმ სოფლის ზემღერიან ქართული გული კისებს გერს და ძიმა ხვთის მშობლის ძებლია სულები მეწამურ სამოსში სამართალს ელიან
ზემღერია ქართული გული კი ისეთგეს და ტიბავთის მშობლის რამია სულები მეტამუსამაში სამართალს ელია აი დაუბრუნდით პირდაპირ ერთში ნამდვილად ძალიან კარგი კომპოზიცია არის და ძალიან კარგი სიმღერაც უფრო კარგი შეიძლება ითქვას. აი ბატონო, თუ წარმატების თქვენეული საიდუმლო თუ გაქვთ, აი რა არის საჭირო იმისთვის რომ მუსიკაში იყო წარმატებული? ისეთ რა თვლი რომ საერთო არა მარტო მუსიკაში, არამედ საერთოდ ნებისმიერ პროფესიაში თვლი რომ ადამიანის ცოდნა პირველში გაცნობიერება იმისა თუ რა უნდა ამდა აკეთებს რა არის მუსიკაში აკეთებელი, ამას ძალიან მნიშვნელობა აქვს. ანუ ნებისმიერ ალბათ ნებისმიერ წარმატებული ადამიანი თავის საქმეს აკეთებს დიდი სიამოვნებით. ანუ ეს დაზადება აჭდება. აქედან გამომდინარე, რა თვითონ ადამიანმა რაღაც ახალგაზრდა ასაკშივე უნდა ჩამოყალიბდეს რა უნდა და აი ეს უნდა განავითაროს აუცილებლად აი ეს ხაზი რაც არის მუსიკაში აკეთებელი. რა თქმა უნდა, დიდი მნიშვნელობა აქვს. პედაგოგის ფაქტორი ძალიან დიდ როლს თამაშობს. რჩევალის რა წრეში წრიალებს ადამიანი, რამდენად რამდენად კეთილსინესი ადამიანები არიან მის გვერდით და რამდენად კეთილსინესი უსურვებენ მას წარმატებას და რამდენად წორსეონებენ რომ არაას ნუ გზიდა და ისე რა თქმა უნდა ნიჭის გარდა შრომის მოყვარეობა და შრომის მოყვარეობის გარდა კიდე ნიჭი თუმცა ეს ორივე ერთად რა თქმა უნდა და უკომპრომისობა ხას უსვამს მას რომ დაჩქარებული წარმატება მე არ გამიგია და არც ვერც გავიგებ ვერასოდეს იმიტომ რომ ყველა დაშინება თავის დრო მომწიფება და ადამიანი თუ გულწრფელად წესიერად კეთილსინესად იმ მოღვაწეებს ან გააკეთებს თავის საქმეს, შედეგი არ დააყენებს, ამაში დარწმუნებული ვარ 100%. რა თქმა უნდა, დიდი მნიშვნელობა აქვს ის, თქო, ახალგაზრდების გასაგონად, რომ წარმატებაში გააჩნია ვინ რას გულისხმობს, ეს ძალიან სადაო საკითხია. წარმატებაში ვინ რას გულისხმობს და ჩვენ თუ ნახ წარმატებაზე ვაქ ლაპარაკი, რასაც ნახთ, ნამდვილი წარმატება ქვია, იმ წარმატებისთვის ნამდვილად არის საჭირო სწორი ცხოვრება, კეთილსინესიერი ცხოვრება და შრომა და რა თქმა უნდა, ცოდნის წყურვილი, რომ ადამიანმა სულ ასაცილია. აი ბატონთან სანამ შემდეგ კითხვაზე გადავდა, ოცბათ უნდა აღნიშნოთ და მაყურებელსაც ვუთხრათ, რომ ამ სიმღერის კომპოზიტორი ოთარ ტატიშვილი აპირებდა დღეს საკონცერტო. აპირებდა, კი, მე მინდა და მეთქვა და თქვენ უღრმესმადლობა რომ მეკითხეთ, ბატონი ოთარ ვერ მოვიდა სხვა სხვა მიზეზის გამო, სხვა შეუძლია ხლავთ. მინდა გითხრათ, რომ თვითონ ჩაწერა ეს სიმღერა, თქვა მე როცა ჩავწერე გიტარის პარტიები, შესანიშნავად იმღერა. იმიტომ უნდა აღნიშნო, რომ კომპოზიტორი ყოველთვის ყველაზე კარგად უერეს თავის სიმღერას, იმიტომ რომ ის ყველაზე კარგად გზნობს თუ რა არის აქ ჩადებული. და უნდა თქვა კლიპის როცა კლიპი გადიოდა, მაშინ გითხარით თუ რას ნიშნავს, როცა სერიოზული კომპოზიტორის ნამუშევარი, ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. არის რა თქმა უნდა ის კარგი მელოდიები რომ შექმნილია სხვა სხვა დროს, შეიძლება თვითნასწავლი კომპოზიტორი, მაგრამ როცა იგრძნობა, როცა კომპოზიტორი სერიოზული კომპოზიტორი, როცა მართლა ყველაფერი აი განათლება, ინტელექტი მის აბსოლუტურად ყველაფერი, ეს რა თქმა უნდა იგრძნობა მის მუსიკაში. ამიტომ ბატონოთას მე მინდა უთხრა უმეს იმადლობა მის შემოქმედებისთვის და ფაქტობრივად გითხრათ რომ 87 წელს იყო ძალიან პოპულარული ჩემთვის დაწერილი სპეციალური სიმღერა, მისი თოლია თუ გავსოთ, იქ ჩემი იმპროვიზაცია და ჩემი ვოკალით, ესეც ბატონი ოთარისა და არაერთი რომელიც თქვა ის სხვა სხვა ჟანრში მოღვაწეობს ძალიან საინტერესოდ, ამიტომ თვლი რომ ძალიან კარგი კომპოზიტორია და მივესალმები აქედან და მადლობას ვუხდი მის შემოქმედებისთვის. ნამდვილად ძალიან დიდი მადლობა. აი ბატონო, საომარ გეგმებზეც რომ გითხრათ, 20 წუთით უახლოეს მომავალში ხომ არის გეგმება ახალი ალბომის გამოცემა ან
კი, როგორც ვთქვი, შატარა. აი, პაეტას კითხვა მინდა გავაგზავნო ჩვენან. თქვენ ამბობთ, რომ გემოვნებიან მუსიკას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, თუმცა ჩვენ არ გვაქვს მის ფუფუნება, რომ ხშირად მოვისმინოთ თქვენი კონცერტები და ის გემოვნებიან მუსიკა, რასაც თქვენ გვთავაზობთ. და გითხრათ, რომ ცოტა ამ დღეს მართალი გითხრათ, რომ ისაც მოვედით თქვენ გთხოვეთ, მეთქე რომ თუ შეიძლება შემსავალი არ ვილაპარაკებთ, გემი და ისეთი დღე არის თქოს, რომ რაღაც თუმცა ძალიან რთულია. უფრო მინდა ვისაუბრო იმ გმირებზე და იმ ადამიანებზე, რომელსაც მართალი ძალიან ბევრი რაღაც გააკეთეს და ის სიტუაცია მოიტანეს და ის ვითარება ქვეყანაში, ხელოვნებაში მაქვს დამოუკიდებლობა და დამოუკიდებლობის აღდგენა, რასაც ქვია და ამიტომ უფრო მინდოდა ამ თემაზე მელაპარაკა, რა თქმა უნდა, მაგრამ ახლა მეკითხებით, არ შემიძლია რა თქვა. ახალს არაფერს არ ვიტყვი, როგორც საერთოდ შოუ ბიზნესშია, ყველაფერი გაბერილი ამ ცხოვრებაში საერთოდ, არ ამოთ შოუ ბიზნესში ყველაფერი გაბერილი არ მიყარს. არაფერს გაფერადება სხვა შორის. უბრალოდ იმას ვიტყვი, რომ ადამიანთან ცხოვრობდე, დამდააკეთებდი იმას, რაც შენი გასაკეთებელია, რაც შენ გიყვარს და ჩემი ასე ვთქვათ, საკეთის სამსხურში არ არის გამონაკლისი და უნდა თქვა, რა თქმა უნდა, ახალი ალბომიზე ახლა ამ თუთას დაკავებული ვარ, ორი ალბომი ერთად პარალელად უნდა განვახორციელო, იმიტომ რომ ერთის კონცეფტუალურად სულად განსხვავებულია. გასტროლებს რაც შეიძლება, ამასაც არ ვიტყვი, ხო და არ გავაკეთებ აქცენტს, იმიტომ რომ თუ ხარ მოქმედი არტისტი და თავისთავად ხარ და კონცერტსაც უნდა ატარებ და გასტროლებს უნდა ატარებ და თავისთავად ხარ და ეს არის ჩემ შემთხვევაში მადლობა ღმერთს და მიხარია რომ ამ წელს უკვე ჩავატარე უმძიმესი სოლო კონცერტი, მისი სრული იყო და მისი ლოცვაკურთხებით, რა თქმა უნდა, და მისი შექმნილი ავემარით დავიწყე, რა თქმა უნდა, რომელიც ძალიან მომაყურებელი რომ ის უკრავ და ძალიან მიხარია, ძალიან მომწონს. ვიღავი ამერიკის შეერთებულ შტატებში, გავხდი ცოტა ხნის ჩა დავრუნდი, სადაც ჩავატარე ერთი master class და პლუს კიდე ის რომ მე რამდენიმე ბრენდის სახე გახლავარ და ამ ხრივსაც ვიღავი ჩასული იქ და შეულებრივად გრძელდება ეს შემოქმედებითი მოღვაწეობა და ამიტომ მაქვს რაღაც გასულები ევროპის ქვეყნებშიც და ეს ამას არ უსვამ ხალხს, ხო, შეიძლება არ მიყვარს, როცა აღნიშნავენ. თუ შეიძლება მომდია. და ძალიან გამეხარდება, რა თქმა უნდა, თუ საქართველოსშიც მექნება გამოსვლები, უნდა ისიც გულისკივით უნდა თქვა, რომ აი თუნდაც 9 აპრილის კონცერტთან დაკავშირებით, შარშან წელს, ალბათ იმართება ღონეზე, მაგრამ იციან ამ სიმღერის არსებობას და სხვა შორის ის, რომ მე ჩემს პროგრამაში უამრავი მიზუნაა, რომ მიესადაგება სწორედ ასეთ ღონეზებს, მაგრამ ნუ იცით რა, ალბათ შერჩევით არის ყველაფერი და ну მე ამას უყურებ ძალიან ცოტა სხვანაირად, ის მე გასილებს ზევით ვგევარ ვიდრე ასეთი საკითხები რა უყოთ, ახლა ეს მათი არჩევანია, ვინც ამას წყვეტს ამ კონცერტების ორგანიზებას და თუ რომ შეცდომაა, იმიტომ რომ ისიც რა არის, ერთ რაღაცა ვერ გაიგო, ხალხმა ერთი რაღაც ვერ გაიგო, ისიც ყველა საკითხს ვეხები რა, როგორც ყველა ფულს ვერ შობის, ყველა ასევე ყველა კონცერტს ვერ იმღერებს და ვერ დაუკრავს. როგორც გვინია რომ ყველა ფულს შობის, ან ყველა კონცერტს იმღერებს და დაუკრავს. ამიტომ ყველას ეყოფა, უნდა ეს სიმაძღის გზნობა ყველაფერში აუცილებელია. ამ შემთხვევაში ისე მინდა თქვა რომ დღეს პეტრე გამოვა თუ ხალ პავლე, ესეთი რაღაც უნდა იყოს, ყველას უნდა მიესეს და მით უმეტეს თუ მე ვარ აგერ მოქმედი არტისტი თბილისის საპატიო მოქალაქეს, ესეთი არაშოლობული მოქალაქეს, არა, ისეთი რა, თბილისის საპატიო მოქალაქეს თბილისოფაზე არ გაძახიან. ხისებსონის კავლეს საქართველოს დამოუკიდებლობის კონცერტზე არ გაძახიან. Ну, аба машин ვერ გავიგე. რა კრიტერიუმებით ფასდება არტისტი? მე ისეთ რა არის, აი, სხვაგან წავედი, მაგრამ რომ არ თქვა, შეიძლება ეს აქტუალური თემაა. იმიტომ რომ არიან ნიჭიერი ხალხი, არიან ადამიანები, მოქმედი არტისტები, რომელსაც ჭირდება ყურადღება და დაფასება და ახლა წარმოიდგინე თუ აღარა მოქმედი, ესე იგი დაღუპულია ადამიანი, ის იმას ვიღარ გაიხსნებს, ხო? მე გვთვლი რომ ადამიანი ყოველთვის უნდა გამოვიდეს. ერთხელ თქვი, ისეთ უთხარი, ხალხი მეც უთხარი, რომ შევარცხინე ესეთი მერია მეთქი, სადაც 100 არტისტი და 20 ლოკაციაზე ერთი თემოკვეთილის ადგილი არ გექნებათ მეთქი. მე ძალიან გამიგვიდა სპათაჟოს, იმიტომ რომ ის 100 კაცი უნდა გამოვიდეს აუცილებლად. კი. ყველამ უნდა მიიღოს მონაწილეობა და არჩევანიც უნდა ქონდეს ხალხს, მაგრამ უკაცრავად როცა ასე ხდება, ეს მიმოჩნია ძალიან უსამართლო და ამიტომ მე წარმატებით კიდევ აი ხალხს ვიძახი თქვენ ეთერის საშუალებით, რომ ვინც მოდის ამათ იმ თანამდებობაზე, მე ყოველას როგორც ჩემი ქვეყნის პატრიოტი ადამიანი ყოველას უსწრებ წარმატებას თავის საქმეში, მაგრამ ეს იმას ნიშნავს, რომ იმიტომ აქვს ეს პირობები ყოველ თანამდებობის პირო მან იფიქროს ხალხზე, მის მოქალაქეზე. თუ ეს არ იქნება უკაცრავად, როგორც გამოვიცვალეთ უამრავი თანამდებობა, კიდევ გამოვიცვლეთ და ნუ უყუროთ ამას, მაგრამ ხორბა წინარწამა, მაგრამ ჩვენ დასკოს ვაკეთებს, რა თქმა უნდა, მე ადამიანი თვითონ არის მრჩეული და თავის ხორვის პასუხისგებელიც და მე პასუხს ვაკეთებ, მე ცოტა სიცხულის უჩდება და რატო ვაკეთებენ თავი და მეს, რომ მე უხალხო გუბერნატორში არ ჩავალე. დათანხმებით 100%. ამას ძალიან მნიშვნელობა აქვს. თანტოა. ძალიან დიდი მადლობა თანამშრომლებს. არა, მადლობა თქვენ. მე მიხარია. მადლობა თქვენ საინტერესო. მიხარია, რომ ეს კომპანიას აქვს აი ესეთი პოზიცია, როდესაც თავარი ის რომ ნებისმიერ ადამიანს შეუძლია მოვიდეს და გამოთქვას თავისი აზრი. ამას ძალიან დიდი მადლობა.
გუცფელად გისურვებ წარმატებას და გისაჭიროებს. წარმატებას გისურვებთ, ასევე ბატონო, ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის და საინტერესო საუბრისთვის. ჩვენს დალაყურებელს და რადიო სპეციალს კი შევახსენებ, თამურ ყვითელაშვილი გახდა ჩვენი გადაცემის სტუმარი. ჩვენ კი ხუთწუთიანი შესვენების შემდეგ კვლავ დაგიბრუნდებით, ასე რომ არ გადართოთ დაგველოდეთ. დროებით.